კავკასიის ტექნოლოგიების სკოლა წარმოგიდგენთ. ეს არის CSD. თავი შეეხება ოფშენებს და სეტინგებს. ნახოთ ფაილ მენიუში options და მიმოვიხილოთ ეს ფანჯარა. Show mini toolbars on selection. ეს ნიშნავს, რომ ოდესაც ტექსტი რაიმე მონიშნული გაქვთ, გაჩვენოთ პატარა ფორმატირების მენიუ. ასევე ფაილში option-ში არის ბანება enable live preview, რაც გულისხმობს იმას, რომ ოდესაც თქვენ რაიმეს აპკეთებთ და გინდათ რომ თავშეთ შეუცვალოთ ფერი, live-ში ის ავტომატურად გაჩვენებთ თუ როგორი გამოვა თქვენი არჩევნის შემდეგ. სწორედ ეს გახლავთ live preview. გარდა ამ ბძანებისა, option-ში ჩვენ კვლავ შევხვდება ბძანება, რომელსაც ქვია show feature descriptions in script tips და ნახოთ რას გულისხმობს ეს ფუნქცია. ანუ ამ შემთხვევაში თუ დავაშვით ეს ღილაკი ჩართულია, აქ არის don't show და don't show screen tips. ხო, ანუ შემთხვევაში როცა ჩართულია, ჩვენ ნებისმიერ ბძანებაზე მაუსის მიტანის დროს გამოგვდის შეტყობინება თუ რას წარმოადგენს ეს ბძანება და როგორ ხორციელდება ის კლავიატურის დახმარებით. მაგალითად, bold-ი ნიშნავს, რომ make your text bold და click control plus b-ი გაკეთდება ეს ფუნქცია, ანუ control b-ი კეთდება გამოქება ტექსტის. რაც შეეხება ფაილში, option-ში შემდეგ ბძანებებს ეს გახლავთ უკვე username. Username-ში თქვენ შეგიძლია ჩაწეროთ თქვენი სახელი და გვარი, რადგან დოკუმენტი, რომელიც შეიქმნება და დასეივდება, მის property-ში იქნება დაფიქსირებული, რომ ეს არის თქვენს თქვენი მიერ შესრულებული სამუშაო, ანუ კომპიუტერს, რომელსაც დავუშვათ, რომელზეც ეს ფაილი შეიქმნა, user-ად ჰქონდა თქვენი სახელი და გვარი. შემდეგი მენიუ გახლავთ display, სადაც არის სწორედ ბძანებები, page display option-ი, show white space between pages, ეს ნიშნავს print layout-ის დროს, როდესაც ანუ ფურცლებს შორის განინახავთ თქვენ რომ თეთრი space-ი არ არის, აი აქ ხედავთ რომ თეთრი space-ი არ არის, მაგრამ აი ამ შემთხვევაში თუ ის დავაკლიკებ, ეს თეთრი space-ი აი დაინახავთ რომ გამოჩნდება. სწორედ ეს გახლავთ view ფაილში, option-ში და შემდეგ უკვე ბძანება display-ში show white spaces. ახლა ესე იგი შევდივართ ფაილში, option-ში და აქ display-ში გვაგრძელებთ რომ გვაჩვენოს სხვადასხვა დამალული სიმბოლოები, მაგალითად დამალული ტექსტი, space-ებს შორის დამანაცვლად წერტილები გვიჩვენოს, tab character-ები ისრით გვიჩვენოს და ასე შემდეგ, ანუ აბზაცები გამოყოს აი ამ სიმბოლოთი და ეს მუდმივად ჩანდეს. მაგალითად, აი აქ ჩავთავ აი ამ სიმბოლოზე და დავინახავ, რომ ყოველი enter-ის დარტყმის ადგილას ჩანს ეს სიმბოლო. ეს კი აქედანაც ხდება მისი ჩართვა და მისი გამორთვა, მაგრამ ნუ რადგან მე იქ ამ შემთხვევაში ეს ჩართული მაქვს, ეს რა თქმა უნდა მუდმივად ჩანს. მე ხა გავუთიშავ display-ში და მხოლოდ მას შემდეგ წარმოგიდგენთ. ანუ ნახეთ, აი ესე იგი არ ჩანს, ჩავრთე აქ ღილაკი და გამოჩნდა, გამორთე და გაქნე. ეს არის დამხმარე ინფორმაციისათვის თქვენთვის, სად რა არის გამოყენებული. და display-ში შემდეგი ბძანება გახლავთ print option-ი, სადაც საუბარია რომ დაიბეჭდოს თქვენს მიერ დახატული გამოსახულებები Word-ში, დაიბეჭდოს background color and image. ეს იმას ნიშნავს, რომ ის ავტომატურად არ დაიბეჭდება თქვენს მიერ ჩასხმული ფერი და სურათი თუ აქ არ ჩავთავთ. შემდეგ print document properties, ანუ დაიბეჭდოს დოკუმენტის პარამეტრები, print hidden text-ი, ანუ დაიბეჭდოს დამალული ტექსტი, რომელსაც ჩვენ ახლა ვნახავთ თუ როგორ დავმალავთ ტექსტს. Update fields before printing, ანუ მანამ სანამ დავბეჭდავთ, განაახლოს სხვადასხვა ველები, რომლებზეც მოგვიანებით ვისაუბრებთ, და update link data before printing, ანუ თუ რაიმე მიმაგრებული მონაცემები აქვს, ისინიც განაახლოს დაბეჭდვის წინ. ამითი ამოვწურავ display channels, ხოლოდ უბრალოდ დამალ ტექსტს დაგიმალავთ და ამას დაგანახეთ. მაგალითად, კავკასიის ტექნოლოგიების სკოლა 2008 წელს დაარსდა. Font-ში შევდივარ და აქ ვაძლევ ბძანებას hidden. Okay, და ეს ტექსტი როგორც ხედავთ დამალულია. სწორედ ასეთი დამალული ტექსტები ან ყოველთვის რო ჩანდეს, უნდა ავირჩიოთ display-ში სწორედ აი ეს hidden ტექსტი და ან ბეჭდვის დროს print hidden text-ი, ანუ ყოველთვის დამალული ტექსტი გამოჩნდეს. შემდეგი ბძანება გახლავთ
რომელსაც განვიხილავთ save-ი, ეს არის save file in this format, ანუ ყოველი შენახვის დროს ავტომატურად Word-ით თავაზობთ docx გაფართოებას, ამის რომ შეინახოთ ეს თქვენი ფაილი. შემდეგ არის save auto recovery information every 10 minutes, ანუ ყოველ 10 წუთში ერთხელ განაახლოს თავისი მონაცემები, ანუ მან განაახლოს თავი აკრეფილი ტექსტის შენახვა და მოახდინოს სადღაც თავისთვის რომელიღაც ფაილში, სადაც მითითებულია სწორედ ეს მისამართი, address-ი, და იქ მოახდინოს ამ ინფორმაციის დამახსოვრება იმ შემთხვევისათვის, რომ თუ ავარიულად გაითიშა Word-ი, ეს ფაილი არ დაგვეკარგოს. ასევე არის ძანება default location file, and the default local file location, რაც გულისხმობს, რომ მაშინ, როდესაც თქვენ ინახავთ დოკუმენტს, ის ავტომატურად გეკითხება თუ სად გინდათ რომ შევინახო დოკუმენტი და თავისით მუდმივად გაჩვენებთ ხოლმე ყოველთვის ერთი და იგივე files folders და შეგიძლიათ სწორედ ეს შეცვალოთ. აქვე არის ბრძანება md fonts in the file, რაც ნიშნავს, რომ ნებისმიერი ფონტი, რომელთაც თქვენ მუშაობთ და კრებთ, შეგიძლიათ მიაბათ ამ დოკუმენტს, რომ წახვალდეს სხვაგან გახსნით. თუ არ იქნება ეს ფონტი, ეს პრობლემა მოგვარებული იყოს და ავტომატურად მაინც გაიხსნეს ეს ფაილი. აქვე მინდა ცოტა მიმოვიხილოთ advanced-ით. advanced-ში საინტერესო ბრძანება არის მაგალითად ერთ-ერთი, რომ use control-ი იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გამოყენებული გაქვთ hyperlink-ი, ანუ როდესაც hyperlink-ს ჩასვავთ, თუ გინდათ რომ ეს ფუნქცია შეამოწმოთ, მუშაობს თუ არა და ასე შემდეგ, უბრალოდ control კლავიშით უნდა გამოიძახოთ აუცილებლად ეს ფანჯარა. შემდეგ ასე იგი მინდა გაჩვენოთ, რომ ჩვენ გვაქვს ეს ტიპ ბრძანებები, სადაც display-ის შემთხვევაში უნდა მიუთითოთ სანტიმეტრების ბი იმის შემთხვევაში, იმიტომ რომ შეიძლება იყოს თქვენი კომპიუტერში პარამეტრი როგორც ინჩი და ანუ გადავიყვანოთ სანტიმეტრებზე, რომ ჩვენთვის იყოს მისაღები ფორმატი. და სხვადასხვა ბრძანებები არის სწორედ მოცემული ამ advanced channel-ში, ანუ დაუშვათ იგივე ზუსტად ეს print ფუნქციის განსაზღვრებები, ანუ რა და როგორ რა საკმორციელებს და ასე შემდეგ. აქვე შეგვილია განვიხილოთ, შეგახსენოთ, რომ გვაქვს quick access toolbar-ი, რომელიც ჩვენ მიმოვიხილეთ უკვე, და გვაქვს ძანება customize the ribbon-ი. Ribbon-ი კი გახლავთ, როგორც უკვე გითხარით, აი ეს ლენტები, ანუ ჩანართები, და სწორედ ამ ribbon-ის შემთხვევაში ჩვენ შეგვილია ან დავამატოთ ახალი ribbon-ი, ან გავაკეთოთ ისე, რომ რომელიმე ბრძანება ამოვაკლოთ ან დავუმატოთ ჩვენს სასურველ ribbon-ებს და გავაკეთოთ მათი, ასე ვთქვათ, ჩვენთვის სასურველი menu-ს მორგება თუ შექმნა. მოდით ვცადოთ, მაგალითად ავირჩიოთ ბრძანება new tables დავშვით, ვაწვევი, აქ გამოდის ახალი, ასე ვთქვათ, rename, მოდით დავარქვა მე ამას CST, დავშვით menus და CST menu-ში დავშვით გავაკეთებ new groups, rename group-ი, ეს დავშვით შეგვილია შევარჩიოთ, რომ იყოს რაღაცა დაახლოებით, ну, იყოს თუნდაც შავი. ოკეი. ესე new group-ი. და მოდით ნახოთ რა მოხდა. ანუ ხედავთ, რომ აი CST ჩაემატა, აი ეს არის ჩვენი new group-ი. კლავ ვუბრუნდები options, შემდეგ გადავდივარ custom ribbon-ში. აი აქ არის ეს new, ზუსტად ვდიახ. rename-ის დროს მას მე ვარქმევ სახელს და უშოთ ეს იყოს main. და მოდით დავამატოთ რაიმე ფუნქცია. მაგალითად დავამატოთ find-ი. add, როგორც ხედავთ, დაემატა find-ი. შეიძლება ასევე დავამატოთ პრინციპში ფუნქციები და უშოთ undo. და ამ კიდე ბულეტები, ან ბრეიკები დავუშვით. ედი. მივცეთ open, okay, უფრო სწორად და დავინახოთ, რომ აი CST-ში ყველა ეს ბრძანება გამოვიდა. მოკლედ ჩვენ ჩვენი შევქმენით ჩვენი დამატებითი menu, რომელიც home-სა და insert-ში ჩავსვით.
მოდით ახლა მე ამ მენიუს ამოვაკლებ ოფშენი და ამოკლება ძალიან ზედ მარტივი პროცედურა, უბრალოდ აი ამ რილაქს გავუთიშავ და ის ავტომატურად გაქრება. ჩემ შემთხვევაში დეველოპერი არის ჩართული, ეს ავტომატურად არ არის ხოლმე ჩართული და თქვენ შეგიძლიათ ჩაურთოთ მომავალში საუცებად დაგჭირდება. აქვე მინდა განახოთ რომ არის keyboard shortcut-ები, რომელსაც customize თუ დავაწყობთ და გამოვიძახებთ, შეგვიძლია შევარჩიოთ რაიმე კონკრეტული ბრძანება, რაც თქვენ გნებავთ. შეიძლება ეს ბრძანება იყოს მაგალითად რომელიმე მენიუდან, ვირჩიოთ მაგალითად menu view, დაუშვათ აი view. The view-ში არის უამრავი ფუნქციები და ბრძანებები. თუმცა ერთ-ერთი მათგანი შეგვიძლია ვნახოთ და შევარჩიოთ, ნუ აი ეს არ ვიცი ხა რომელი. ნუ მაგალითად view outline. და view outline-ისთვის, ნუ ეს ფუნქცია უკვე არსებობს. ესეთი რომ alt control და 0-ით დაჭერით დავინახავთ აი view ruler-ი. აი მაგალითად ruler-ის გამოსაჩენად არა გვაქვს არანაირი ფუნქცია გამძანება მინიჭებული. მაგალითად აი გავირჩიოთ ესე იგი, დავუშვათ control shift alt d, დავუშვათ და ვხედავთ რომ ეს აინ და არის, იმიტომ რომ უბრალოდ რომ მიგვეთითებია მაგალითად control-ი და g, დავინახავთ რომ ეს უკვე მიმაგრებულია edit goes-თვის. ამიტომ გავაკეთოთ დავუშვათ control shift d და დავინახავთ რომ ანუ ესეც რაღაცაზე მიმაგრებულია, მაგრამ control shift alt d ნახავთ რომ არ არის მიმაგრებული. მივცემთ assign, შემდეგ მივცემთ close, relax, კიდევ მივცემთ okay-ს და ნახავთ რომ CST-ც გაქრა ჩამატებული რიბონი და control shift alt d-ი სახაზავი ან გაქრება ან გამოჩდება. მოკლედ თქვენ შეგიძლიათ თქვენი რაიმე ბრძანება თქვენ თვითონ შეარჩიოთ და ასე ვთქვათ მოირგოთ. ამით ეს თავიც დასრულებულია, ანუ 52 თავიც დავასრულე. ეს არის CST.